ერთი განთიადისას მზისამოსვლისას კვდება, რაც ჩემთვის რაღაცა იმედის სიმბოლოს ტოვებს. მეორე ფანჯარასთან არის ისევ, რაც ჩემთვის ნიშნავს, რომ ისევ პოეტურად აღიქვამს სამყაროს და ბოლოს. ბიჭო, სიკვდილი არის არჩევანი მისი. ხო. ანუ თვითონ ირჩევს რომ მოკვდეს, რაც არის ძალიან ღირსეული და რაღაცა ვაჟკაცური საქციელი რა. ეგ არ არის ის, რომ წერი საკუთარ სიკვდილს ვერ აირჩევს. მარტო ადამიანს შეუძლია რომ გააზრებულად მოკვდეს რა. აი ისევ ბედნიერებისთვის კვდება, ოჯახის ბედნიერებისთვის. ზუსტად, აი რა ხარისხია გაყვანილი. დამპალი ვაშლი ისევ ზურგზე აქვს, ზურგზე და ჭრილობის ირგვლივ ანთებიან ადგილს, დამპალ ვაშლს და ზურგზე და ჭრილობის დამპალ ვაშლს ზურგზე და ჭრილობის ირგვლივ ანთებიან ადგილს, რომელიც მტვრის ნოტიო ფენით გადაფარულიყო, უკვე ნაკლებად თუღა გრძნობდა. ცოდვის ელემენტი ეხსნება, იმიტომ რომ სიკვდილში გადადის. თავის ოჯახს ახლა ის სიყვარულით გულაჩუყებული იგონებდა, ის იცვლიდა რომ უნდა გამქრალიყო. და იქნებ უფრო გადაჭრითაც კი ვიდრე მისი და. ირჩევს რომ მოკვდეს.